Hey, გამარჯობა სხვა როგორ ხარ? როგორ ხდებათ ამჯერ რა ტიპსაც რა ასული შემადგენლობიოთ და მე და ნანა. რადგან წინა ვიდეოებში არ შეხვდებით ხოლმე, გადავკეთეთ დღეს გავკეთებინ და მე და ნანას ჩელენჯი რომელს გომარეობს შემდეგში. ესე იგი, ორივე გვაქვს 50-50 ლარი. 30 წუთის განმავლობაში უნდა შევაგროვოთ რაც შეიძლება მეტი ნივთი. Da, უბრალოდ არ უნდა იყოს ეს ნივთები 5 ლარზე ნაკლები. Ა, თუ არ თულებთ ჩვენ ჩვენს ამოცანას დავი, კიდე რა შეიძლება დავამატოთ? ო, გამომი ჩაირთვება შენ. დროში შეზღუდულები ვართ, ფულში შეზღუდულები ვართ. არჩევაში შეზღუდულები ვართ. გამარჯვებული, ვინც იქნება, იმას არჩება თავისი ნაღით ნივთები, ხოლო წაგებული კიდევ დავის ნივთებს დაურიგებს დიდი სხვა და სხვა წევრებს. ო, საინტერესოა. ნახოთ აბა. წესების თანახმად უნდა ვახსენოთ, რომ არ გვაკუთვნილება შეუდეთ კარფურში, დანარჩენი ყველგან თავისუფალია, გახსნილია მოკლედ რა. და მოდი ბარი სამზომის ჩართვა. დავიწყოთ სამზომის ჩართვა. მზად ხართ? 23 2 1. წავიდა. არ ვიცი პირველი სადუნა შევიდეთ, მართლა არ ვიცი. დიდი შენ ასე გიწევ, სადუნა შევიდეთ პირველი. ჩემი აზრით ქვემოთ უნდა ჩავიდეთ. კარტი ვიყიდოთ უნდა ანდოცი. ანუ ქვედან ხარეს ხავაზობ ხო? კარფურის ქვედა ცენტრალური ხარე. აა საინტერესოა, ბიჭო, არ ვიცი რა. მართლა, ამიტომ რომ მე დაგიგი ხა ესეთ გოშკური შოპინგებზე არ დავდივარ სულ და მე დაგიგი აი გაზრდილები ვართ ვაგზალზე, ვაგზალზე ბიჭები ვართ ჩვენ. და წავედით. ეს ჩემი დამხმარე მეგობრები იქნებიან. ვიჩქაროთ ხა რა შეიძლება სწრაფად მოვა. ოკეი. ბიჭო. ანუ მოკლედ 5 ლარზე ნაკლები არ შეიძლება. 5-7 ლარი ძალიან კარგი ვერსია. დოსი უნო, არ ვიცი, დიდი ლესტერები თამაშობთ თუ არა, მაგრამ მეტია მოგეწონებათ. გული ნივთი ვიყიდეთ უკვე და დაგვრჩა დაახლოებით 30 ლარი და კიდე რაღაც, ანუ მეთხუთები არის და კიდე კაპიკი რაღაცები. დრო დაგვრჩა 22 წუთი. Ну, არც ისე ბევრი გასულა ჩემი აზრით, მაგრამ გული ნივთი ცოტა არ არის, ხო? არ. სათლე დავისრიოთ რა არის ხარ ოფისში ჭირს ხოლმე რაღაცა თანხაი და ერთი სათლელი მიუტანოთ რაღაცა გაუხარდებათ რადგან პირველად ვიღებ ვიდეოს მე და არ გვხსენებია პირველში და წამოვიყვანეთ ჩვენი მეგობრები დამხმარეება რაიც პირველი ვიდეოა და ეხლა გვერდში ვიღაცა ყונה გედგეს რა საგერ ინვალიდი ასე ქიჭ ყოჭლი გიგი მარა რა გინდა აგერ ხოძი არის ცოტა ფეხი რაღაცა გაიკაცრა ეგ ნიჩი ავარიის დროს ეხლა მოსულა ეგეთ რაღაცები 16 წუთი დაგჭა მე ნახევარი დრო გავიდა და შევიდეთ კოტონში და ნახოთ რა იქნება არც აზია რა რა დავიყიდე მარა ნახე ეე ხუთი ლარი ზუსტად ნახე აა საყურეები რა ვიცი ბატ ეს ნახოთი ის არის ბაჯაღლოა რა ეს ეს კლეო ზუსტი თამარის მოხდება აა ჟელიპონები რა შეიძლება ვიყიდოთ ყველაზე იაფან აი ჟელიპონები მოგეთ ეს დავიარებით ხა რა ვიცი 4 ნივთი გვაქვს 1 кейსი 1 საყურე წაგების შემთხვევაში საყურე თამარის ან ბარბარეს ან ნანას გავხარდება кейსი ან შევა მე დავიტოვო ან კიტესას მივცე ეს ასე შემოგვემატა ნათია რა შევით აბა რა და წამოქვედი ახეთ ჰაიფონი როგორია ბიბლუსან აი მე ჩვენ ბიბლუს უკვე გამოვიარეთ ბრატ ამას აქ რა უნდათ მე და რამდენი ნივთი აქვს ჩახრა და რა შენ რა ქენი აბა როგორ ახარ შენ როგორ ახარ მე ძალიან კარგად ვარ ოკეი მეგობრებო ფუში და შეზღუდულები ვარ დაგვჭა მხოლოდ ერთ ნივთს კიდევ შეგვიძლია ავიღოთ ნებისმიერი ალტერნატივა რა ვიცი ნამდვილად დამიხარდება 6 ნივთი ნაყიდი სულ მეგობრებო ფულიც რავი დაგვჭა მოშნა და ერთ საკიშკაოს გვეყოფა მე და გიგი ერთ ბურგერს გადაყლაფავთ დრო დაგვჭა 1 წუთი წესით ეხა გოგოებს ნაველოდოთ ა ნახოთ რა სიზამით ეს დაქუნა მოვიდნენ შევიკრიბებით და შემდეგ გავიხილავთ რა რა ვიყიდეთ და რამდენი ვინ მოიგებს მაგასაც ნახავთ ბოლოს დაველოდოთ წავიდა როგორ ახართ გოგოებო ძალიან კარგი ისაუნ აა აქ გელოდებით ჩვენ შუა ცენტრში
Kapitisches. Aket, aket. Hey. Da ich auch die Jury Johannes sie muss ich da dann denn nicht hier gehen. Wann ich kann am Morgen. Ja, noch was ich, wenn ich nicht der Frau denn was ich hatte selbst. Ui, das ist das. Es ist die Marvel ist Plakati. Der ist uno, uno Gogo. Ha, geht da wie. Ja, das Case da wie geht. Gogo Schule ist aber. Ну, карги немцели, это полотно, я вам даю. А, я вообще не понимаю, эха, магра мне интересен шин ракени. 40, 40, ой, да, дача, плюс. А, я вот даже мне интересен такая шин рандени гал. А, вот что мне. Артмир, вахсу за рандени, это не стерили. Эрти არის ეს ჟელიბონები, რაც ვიყიდე. Ოქმერა. მეორე არის ფანქარი, მესამე არის მანიკური. ეს უკვე გაჭირვების ჟამს ვიყიდე. ეს რა ჯანდა ბაბა. Ეს ოთხი, ეს მეხუთე ნივთი, მეექვსე ნივთი საყურეები და მეშვიდე ნივთი დაიკა. Აა, აღარ ვიდა, მორჩა თამაში, მორჩა გასტო. ერთი ნივთით მაჯობა ნანა. ანუ და შენ სორი ლაი დაჭა, ხო? კი, ორი ლაი დაჭა. მანიკური და თვალის ლაინერი ერთად გადა. ანუ არა, მე მქონდა ერთი და იგივე სახე. გიგი, მოვიგეთ, დაგუნებდი. ესე იგი, გამარჯვებული მე ვარ და წაგებული იოანე თავის ნიფებს დაუნიგებ დიდი სკვადის წევრი. აი მე დიდი სკვადის წევრი. მე გამარჯვებული. მე მგონი კარგი იყო და გავერთე სალი. თუ მოგეწონათ მეგობრებო და კომენტარებს, ასევე არ დაგავიწყეთ დიდი სკვადის არქის გამოწერა. ინსტაგრამის გვერდი. ჩვენ ინსტაგრამ გვერდების გამოწერა, აქეთ მე, ნანა, ნათია, თამარი, გიგი. აღწერაში იქნებიან ყველა. ესე იგი, ხო, აუცილებელია რომ ახსენოთ, რომ დღეს ჩვენი ოპერატორები იყვნენ ჩვენი მეგობრები. კი. ამერის, აი. აჰა. როგორც ხედავთ, მოგებული ხარობს, წაგებული ნანოს და ეხლა დავაი, დავაწერეთ ჩამეთ გუგერები.